მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც გაიშლება თქვენთვის ოშოძენ ტარო. აი ეს ტარო, ოშოძენ ტარო. ყველას რო გვიყვარს, თქვენც და მეც, შესანიშნავი რჩევებით, რჩევა დარიგებებით და შესანიშნავი პროგნოზებით. კეთილი ტარო, რაც თავარია, კეთილი. პოზიტიური რჩევებით და პოზიტიური პროგნოზებით. დღეს თქვენთვის გაიშლება უშოძენ ტარო ასეთ თემაზე. რა ბედნიერება მოდის თქვენკენ? ბედნიერება, რომელიც მოიჩქარეს თქვენკენ უახლოეს დღეებში. მოდით ვნახოთ აბა, ბედნიერება, რომელიც მოიჩქარეს თქვენთვის უახლოეს დღეებში. Რა არის ეს? როგორ უნდა შეხვდეთ თქვენ? მზად ხართ თუ არა ამ ბედნიერების დასახვედრად? ვნახოთ აბა, რას ელოდებით უახლოეს დღეებში? თქვენთვის ბედნიერება, რომელიც იცის ოშოძენ ტარო, მაგრამ თქვენ ჯერ არ იცით. ვნახოთ, როგორი ბედნიერება ეს? როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? ეხლა როგორ ხედავთ? ვნახოთ აბა, ეხლა როგორ ხედავთ? როგორი გაწონასწორებული ადამიანი ხართ? როგორი მშვიდი? უკვე იცით რა არის, აი გარკვეული ასაკის ადამიანი, რომელსაც უკვე გარკვეული რაღაც გამოცდილება აქვს მიღებული ცხოვრებაში. ცოტა არ იყოს დაღლილი, ცოტა არ იყოს უკვე იცით როგორი, აი ბრძოლის უნარი რო უკვე დაღლილია და აღარ იბრძვის რა, აღარ იბრძვის, მიყვება ცხოვრების დინებას. ღებულობს, ნახეთ, აი აქ არის წყლის დედოფალი. ეს არის მიმღებულობა, უკვე სამყაროდან ღებულობს. აი უკვე მზად არის, რომ მიიღოს ყველაფერი. ნუ რა უნდა მოხდეს მის ცხოვრებაში, რომ ის გატყდეს, რომ გაუკვირდეს? არც არაფერი. კარგად გამოცდილი ადამიანი ხართ, ცოტა დაღლილიც, მომწიფებული, დაბრძენებული. მაგრამ ცოტა ხანდახან ჯიუტიც. იცით რა არის, ამდენი განსაცდელი თქვენ არ დაგემართებოდათ, რომ არ იყოთ ჯიუტი, ბუნებით ჯიუტი ადამიანი, რომელიც ადამიანი, რომელიც ცდილობს, რომ სულ ისე გაატაროს თავისი ცხოვრება, რომ აი როგორც უნდა, სხვისი რჩევების რომ არ ჯერა, სხვისი რჩევები არ ესმის დარიგებები, თუნდაც სასარგებლო იყოს, არ ესმის, არ უნდა ყურის დაგდება. მაგრამ ესეც სამყაროდან მოდის. თქვენ ეტყობა, ეს უნდა, ესეთი გზა უნდა გაგევლოთ, ეს განსაცდელები უნდა მიიღოთ, აი ეს გამოცდილება უნდა მიიღოთ და ეს სამყაროს მიერი გაკვეთილები უნდა გაგევლოთ. ადამიანი, რომელსაც ეუნება თავისი მფარველი ანგელოზი, მომყევი მე, საით მიდიხარ, მე მომყევი მე, მაგრამ არა, თქვენ არ უგდებთ ყურს და მაინც მიდიხართ ნახეთ საპირისპირო მიმართულებით. თქვენი ანგელოზი გეუნებათ მომყევი, მაგრამ არა, თქვენ საპირისპირო მიმართულებით იყურებით. ვნახოთ აბა, რა მოგიტანათ თქვენ აი ამ საპირისპირო ყურებამ, რა მოგიტანათ? პრინციპში ეს შეკითხვა ისევ ეხება წარსულს. რა მოგიტანათ თქვენმა საპირისპირო ყურებამ, გაჯიუტებამ? მოგიტანათ მრავალნაირი გამოცდა, მოგიტანათ მრავალნაირი სამყაროს მიერი გაკვეთილი. ცხოვრებამ გაჯანჯღარათ, ცხოვრებამ გაყანყალათ, ცხოვრებამ გატირათ და ცხოვრებამ დაკალათ. ეს ხართ თქვენ, მაგრამ გამოხვედით თქვენ ამ ყველაფრიდან, გაიმარჯვეთ, დღეს ცოცხალი ხართ, აგრძელებთ ცხოვრებას და ეს არის, მიიღეთ გამოცდილება, მიიღეთ სიბრძნე, იღიმით და მადლობას ეუბნებით ღმერთს, რომ ეს ყველაფერი გადალახეთ, რომ ღვთისწყალობით თქვენ ხართ დღეს აი აქ და მიყურებთ მე. ვნახოთ ახლა შემდეგ თქვენი აწმყო წარსული, ნახეთ როგორიც იყო. ახლა აწყო ვნახოთ. თქვენ იმსახურებთ ყველაფერს კარგს. აწმყო როგორია? აწმყო რას ელოდებით? თქვენი მოლოდინი მაინტერესებს. აწმყო.
აწყო ასეთია. ამოვიდა კოშკი, ამოვიდა მარტოობა თქვენი, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა ამოვიდა და ამოვიდა კიდევ სუფთასულის ადამიანი, რომელიც ბრძანდებით თქვენ. სუფთასულის ადამიანი, არც გაბოროტებული, არც არაფერი. აი ესე, ბავშვივით სუფთასულის ადამიანი. ადამიანი, რომელსაც გადაუვლიან, გადმოუვლიან ადგება ფეხზე, მაინც გაიღიმებს. გადაუვლიან, გადმოუვლიან დავარდება დაეცემა, ადგება ჩამოიბერტყავს, მაინც გაიცინებს. ასეთი ადამიანი სამყაროს ძალიან უყვარს. ასეთი ადამიანი სამყარო განსაკუთრებულად მფარველობს. განსაკუთრებულად, ეს დაიმახსოვრეთ. თქვენ ჩანხართ დღეს, ნუ ცოტა გულნატკენი, მაგრამ რწმენი დახსავსე, რომ ყველაფერი კარგად იქნება. და დარწმუნებული ღავთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. აქ ამოვიდა კოშკი. კოშკი ეს ნიშნავს, კოშკი ყოველთვის ცუდი არ არის და საერთოდ კოშკი ძალიან კარგია. კოშკი ეს არის მტივნეული დასრულება რაღაცის და იმ ადგილზე სისუფთავე. იმდენად მტკივნეული დასასრულია, შეიძლება მტკივნეულიც არ იყოს, უბრალოდ რაღაცა მთავრდება. რაღაც ერთი პერიოდი, რომელმაც ну რაღაცა თავისი პროცესი გაიარა, აი რაღაც, აი ეს ენერგეტიკული რაღაც ინფორმაციული ველი რაღაც დასრულდა, დამთავრდა, თავისი მოქმედება დაასრულა და მის ადგილზე ახლა იწყება ახალი. ახალი მომავალი. ვნახოთ რა ახალი მომავალია თქვენთვის. რა ახალი მომავალი იჭედება თქვენთვის, ვნახოთ. მომავალი თქვენთვის ოჟოძენ დაროსგან პროგნოზი. თქვენ აბსოლუტურად მინდობილი ხართ სამყაროზე. ძალიან კარგსაც აკეთებთ. იმდენად ხართ დაღლილი, კიდევ ვიმეორებ, იმდენად ხართ დაღლილი ამ ბრძოლით, აი ამ ნერვიულობით, ამ ემოციებით, რომ რა მოგიტანათ ემოციებმა, ხომ არაფერი. მაინც მოხდა ის მოვლენები, რაც უნდა მომხდარიყო და ემოციებს აზრი არ აქვს, უბრალოდ ნერვიულობას და ემოციურობას. თქვენ მიყვებით ახლა დინებას, ცხოვრებისეულ დინებას და სამყაროს, სამყარო რასაც გთავაზობთ, აი იმას მიყვებით, იმას იჯერებთ. აი როგორც ზღვის ტალღებს რომ მიყვება ნავი, რაღაც აი ესეთი, იალქნის გარეშე. აი ისე მიყვებით თქვენ უკვე ცხოვრებისეულ დინებას. აქ ჩანს ჰაერის რაინდი, ემოციური ადამიანი, ემოციური სუფთასულის ადამიანი. ნდობა. ნდობა ენდობით თქვენ სამყაროს, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა სამყაროს უნდა ენდოთ. სამყაროს უყვარვართ ჩვენ. სამყარო ჩვენ არ გაგვწირავს. სამყარო გვიგზავნის ერთ განსასწელს, მეორეს, მესამეს, მეოთხეს, ის გვასწავლის, როგორ უნდა მოვიქცეთ, ისა, ესა ჩვენ ვსწავლობთ. ჭკვიანი ადამიანი სწავლობს, სულელი ვერ სწავლობს. თქვენ იმყოფებით ჭკვიანი ადამიანი, გონიერი ადამიანი, მაგრამ სუფთასულის ადამიანი. ნახოთ აბა, ნახოთ შემდეგ ბედნიერება, რომელიც კარზე მოგდგომიათ. იცით, დრო არის რომ ერთი კარგად გემრიელად იტიროთ. იმისათვის რომ გამოუშვათ, აი ეს რაღაცა ძველი დაგროვილი ემოციები. იტირეთ და გამოუშვით. განთავისუფლდით და გაუშვით წარსულში. ეს თქვენია, სად მოგაქვთ? მომავალში რატომ მიგაქვთ ეს თქვენი წარსულის სიმძიმეები? რაში გჭირდებათ? რისთვის? გაუშვით წარსულში. გაუშვით. მომავალი მოდის. თქვენი ნაბიჯები, ახალი ნაბიჯები თქვენზეა დამოკიდებული. როგორ ნაბიჯებს გადადგამთ თქვენზე? ეს წარსულის ძიმე ფიქრები მხოლოდ დაამძიმებს ცხოვრებას და მხოლოდ მოიზიდავს უარყოფით მომენტებს, უარყოფით სიტუაციებს. ამიტომ არ გვინდა. დადგა დრო სილაღის, ბედნიერების, ცეცხლის პაჟი, ბედნიერების ღვთისმადლი. თქვენ მოგნატრებიათ ბავშვური სილაღე, ბავშვური მხიარულება და სწორედ აი ეს პერიოდი მოდის თქვენ ცხოვრებაში, როცა აი ასე ბავშვურად იმხიარულებთ, ბავშვურად ბედნიერი იქნებით.
ძალიან დიდი სიხარული გელოდებათ. ცხოვრება კიბეა ხო, გაგიგიათ. ზოგი ჩადის, ზოგი ადის, რაღაც აი ესეთი ამპლიტუდასავით არის ცხოვრებისეული გზა. ხან ჩავდივართ, ხან ავდივართ, ხან ჩავდივართ, ხან ავდივართ. რაც უფრო მაღლა ავდივართ, მერე უფრო ძირს ვეცემით, რაც უფრო ძირს ვეცემით, მერე კიდე უფრო მაღლა ავდივართ, მერე ისე ცოტა, ისე ცოტა, ისე და აი ეს არის ჩვენი ცხოვრება. ნებისმიერი სამყაროსმიერი აი მადლის შემთხვევაში, მადლი მოვიდა ხო, წარმატება, სიხარული და რაღაცა, უნდა მიიღოთ ეს დიდი სიყვარულით. დიდი სიხარულით კი არა, დიდი სიყვარულით უნდა მიიღოთ და მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს. ღმერთო მადლობა. მადლობა ყველანაირი სიკეთისთვის, მადლობა ყველანაირი ფინანსური მადლისთვის, ყველანაირი სიკეთისთვის, ყველანაირი ბედნიერებისთვის. დღეს რომ ვიღიმი, დღეს რომ ცოცხლობ, დღეს რომ ვიკვებები, დღეს რომ შემიძლია პურის ყიდვა თავისუფლად, დიდი მადლობა ღმერთო ამისთვის. ყველაფრისთვის დიდი მადლობა. თქვენ უთხარით სამყაროს მადლობა და ნახავთ მერე, როგორ შეიცვლება თქვენი ცხოვრება რადიკალურად ბედნიერებისკენ. თუ დასაოჯახებელი ხართ, მადლობა უთხარით ღმერთს, რომ ღმერთო მადლობთ, ღმერთო მადლობთ, რომ მადლობთ, რომ აი ეხლა ესე ვარ, მაგრამ შენგან ველოდები მეორე ნახევარს. ღმერთო, ინებე ჩემი დაოჯახება. ღმერთო, მადლობთ ყველაფრისთვის, ინებე ჩემი დაოჯახება. ესაუბრეთ სამყაროს, ჩემო კარგებო, ესაუბრეთ. თუ ადამიანი გადის თქვენი ცხოვრებიდან, ღმერთს უთხარით, სამყაროს უთხარით, რომ ღმერთო, მადლობთ, რომ ეს ადამიანი გაუშვი და სამაგეროდ შემოუშვი ისეთი, რომელიც იქნება ჩემი ბედი, რომელიც შემოიტანს ჩემს ცხოვრებაში ბედნიერებას, რომელიც გამაბედნიერებს. ესაუბრეთ სამყაროს, ესაუბრეთ. იგრძნოს მან, რომ თქვენ გწამთ მისი არსებობის და ნუ იქნებით დედამიწაზე მოსიარულე, ორფეხა სულიერი. თქვენ ხართ ცოცხალი ორგანიზმი, რომელშიც არის მიკროსამყარო, აი ამ დიდ სამყაროში. ყოველთვის გახსოვდეთ, რომ ყოველი ნაბიჯის გადადგმის დროს სამყაროა ჩვენს გვერდით, ღმერთია ჩვენთან. ყოველი განსაცდელის დროს ყველაზე ახლოს არის სამყარო ჩვენთან. რაც უფრო გვიჭირს, ყველაზე ახლოს არის ჩვენთან, გვაკვირდება. როგორ გადავიტანთ ამას? როგორ გავუძლებთ ამ განსაცდელს? როგორ რას ვისწავლით ამ გაკვეთილისგან? მე გესმით ხო, რასაც ვამბობ. მიყვარს ამ თემაზე საუბარი. მიყვარს და სხვათაშორის ხშირად ვავრცობ ხოლმე და მაპატიეთ თუ ძალიან ბევრი გამომდის აი ეს ლაპარაკი. ხო, მოკლედ აი ასეთი თქვენი მომავალი მინდა გაჩვენოთ. მინდა გაჩვენოთ აი ეს მომავალი თქვენი. ნახეთ. აი ესეთი ბედნიერება გელოდებათ, შემოკარგებო. ჰარმონიზაცია. თქვენი ცხოვრება გახდება ჰარმონიული, კმაყოფილი იქნებით. თუ მარტო ხართ, გარშდება თქვენ ცხოვრებაში მეორე ნახევარი. თუ შვილი არ ყავთ, გეყოლებათ შვილი და გახდებით მშობელი. თუ არ გაქვთ ფინანსური შესაძლებლობა, გაგიჩნდებათ ფინანსური შესაძლებლობა და იქნებით კმაყოფილი. მიიღეთ ეს როგორც სამყაროს საჩუქარი, როგორც სამყაროს მადლი. გაწონა სწორდით. მიიღეთ როგორც ძვირფასი საჩუქარ სამყაროდან და უთხარით მადლობა სამყაროს ამისთვის. ისე კი არა, რომ არა, მე ვიმსახურებდი და არ მივიღე იმიტომ. არა, მასე არ არის. თქვენ დაიმსახურეთ და მოდის თქვენკენ აი ეს მადლი. სხვა დროს აიმსახურებს და სხვა დროს მიუვა მადლი, მაგრამ თქვენ ეხლა იმსახურებთ. ვინც მიყურებთ ეხლა თქვენ? ვინც აირჩიეთ ეს ვიდეო? ხომ გახსოვთ? ვიდეო ლატარის, ეს ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ვინც ამოირჩევს ეხლა ამ დასათაურებით, რომ რა სიახლეები, რა ბედნიერება გიახლოვდებათ თქვენ უახლოვეს დღეებში? ეს არის თქვენი, თქვენი ვიდეოა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა. დალაიქეთ ვიდეო, ქვემოთ დააწკაბეთ ეს მოწონება, ეს დალაიქება, ეგრეთ წოდებული მოწონება. აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი ამ მშვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში,
მესენჯერში თუ სადაც გინდათ. დამირეკეთ შემდეგ ნომერზე 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ. დამიმესიჯეთ. დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ დარო. თქვენსავე შეკითხვებზე. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა, რაც არის უმთავრესი. ღვთის, ანუ სამყაროს მფარველობა. მომავალ შეხვედრაში.